მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენს ქვიკი აყვავს 1 საათის განმავლობაში, არ ვიცი რამდენ რანგზე, მაგრამ ნუ ერთი სიტყვით ნახოთ. ხოლო ვინც ახლა იბრძანდებით მეგობრებო, არხი გამოიწერეთ, ავიდეთ მეგობრებო 300 გამონწერზე და ეს ვიდეო ავიდეს მეგობრებო 15 ლაიქზე, რათა გამოვიდეს შემდეგი 1 საათის აკაჩვის რუბრიკა. ახლა კი დავიწყოთ. გადაწყვიტე მეგობრებო ვითამაშო ბრაუბოლი და ნახოთ როგორ იქნება ჩვენი სიტუაცია. ესეც ქვიკი. ჩემი ყველაზე საყვარელი ბრაულერი ეხლა ავიღე, მაგრამ ჯერჯერობით გამიგდეს. მაგრამ მომწონს რას ქვიკი. ჩემი აზრით, კარგი ბრაულერია. მოკლედ ეხლა გავიდეთ, ესენი გავიგდოთ ძალიან კარგად, მაგრად ჯიგრულად. ელ პრიმო ადიოს მუჩაჩოს. მოკლედ ესეც გავიგდოთ მეგობრებო, მე კი ნერვს მიშლი ძალიან. მოკვდი რა, ოპა რა, ჩემიანმა გაიტანა გოლი. ოპა რა, საიდან მოვიტანო? უკვე ლაპარაკის მავიწყდება ნელ-ნელა რა. შუაზე ვიხევი. ოპა, ესეც გავიგდო ჩემი სკვიკისო, ეს მოვიშორე. მიდი რა გთხოვ გოლი. იასნა აბარა, გოლი გავიტანეთ. მოკლედ, სკვიკი, აუ, რამდენი კილი მქონდა არ მახსოვს, ნუ კაი დავიგდოთ. მოკლედ ესე დავრედოთ. მეგობრებო, შენ გასმევთ რომ არხი გამოიწერეთ, ავიდეთ მეგობრებო 300 გამომწერზე ეთხოვნა იქნება. და ავიდეს ეს ვიდეო მეგობრებო 15 ლაიქზე, რათა გამოვიდეს შემდეგი 1 საათის აკაჩვები. თუ გინდათ გავაგრძელებ. მოკლედ, დავიძრათ ჩვენ გემრიელად. აუ, იქეთ ეს სკვიკი ყავთ, არ შემიჩნევია. არა, ეს ყოფილა. გასი გუსი თუ რაც ქვია. ჩემი არმა მაინც გაიტანა გოლი, ძალიან კაი. პერფექტი მუჩაჩო ჩემო ძმაო. ამ გაჭირებულებს ნახე, ყველა მოუწყვიტე, ბიჭ, ყველა მოუწყვიტე. ყველა მოუწყვიტე, ჩემი კაი. ჩაგიპასე ნუბო. მიდი გოლი გაიტანე. ამას მე მივხედავ. ეს მიდი გოლი ბიჭ. აუ, ნინე ნუბირას ეს ქვია. მაგრამ მე უნდა ვიყო ჩაღო. მოკვდები? არა გადავჩ, მალე ჩემიანმა მიხსნა. მიდი ძმაო, გოლი გვინდა. მიდი ჯიგრული ყაურმა და გოლ, აბა რა. საღოძმა, მაგრა გაიტანა გოლი, მაგრა შეასრულა. ესეც ასე, ჩემი პირველი გაჭირებული რანკი. ოპა, იქეთ საინტერესო თიმია ჩემო ძმაო. ის დაბლოკავს ეხლა, ბლოკავიყო რო ყავს, რა ქვია დამავიწყოს ის. სკლეროზი რომ აქვს, კორდელიუსი. ეს მოკლედ ესა, მაგრამ მაინც გაიტანა ჩემი საო, კაია. ეს მოკლედ ეს გაჭირებული ძალიან კაი. სო მოდი და ოპა ჩემიანო მაინც გაიტანა ბიჭო გოლის ფასაო, მაგარი ყოფილა საო. მე მომეწონა ხა ჩემი თიმერი, კარგად თამაშობდა. ოპა, ესეც ასე. მაგრამ ეს მაპი არ მომწონს ეხლა ბრავობოლის რა. მართლა არ მომწონს ეს მაპი. უფრო სხვანაირი მაპი მინდა, მაგრამ არ არის რა. აუ რა ქვია იმ მაპს დამავიწყო სახელი. უფრო გაშლილი სიტუაცია რა იმ მაპზე. აი მე ყველგან ის ბარიკადებია და ცოტა მოუხერხებელი მაპია. მაგრამ ნუ რაც თავარი გოლი გავიტანე და ესე ყველა სამი ამოწყდა. არა ერთი დარჩა. რა ბიჭო ბოტი ვითამაშობენ რასაც ვი ჩემი გან. ყველა სამივე ერთ ადგილას წამოვიდა ნუბო გოლი. დედა რა სულელია მართლა. მიდი რა. იასნა აბა კიდე მე უნდა გავიტანო გოლი ჩემი კაი მე კაიფებითო. კარგი, ისე ბრავობოლი დავბრუნდეთ. ბოლო გოლი ჩემო ძმაო და იასნა ესეც კიდევ მე გავიტანე. პერფექტო მუჩაჩო, მეგობრებო. ეხლა შოუდაუნიდან. ესეც კიდევ მეგობრებო ჩვენი შოუდაუნი. აქეთ უკვე 2-2-ზე ვარ დამაწოდას. ვეღადავების პონჩი, რა ვიცი როგორც გინდა ისე გაიგეთ. ცოტას ეთამაშები რა. იცი კატათ აქვს როგორ ეთამაშება და ნუ გადაწყვეტე მეც ეგრე ვეთამაშო ამ გაჭირებას. სუპერი ასეთი დავაგდოთ. დაგდებული მაქვს, მაგრამ უკვე მაინც. აბა ლამაზო, სადახარ? იცი რა ტიპოი, მაგრამ არ მინდა შენი სიკვდილი, მაგრამ ნუ ადრე თუ გვიან მაინც მოკლავ ჩემო ძმაო. აზრი არა აქვს. შემომიტია ძალიან კაი, მაგრამ მოკვდა უკვე. პერფექტი მუჩაჩო გავიგდეთ. მასომაში გვესტუმრა გიუსვეში გეიმერი და დავწეროთ პრობლემა რა Brawl Stars-თან დაკავშირებით, რომ Brawl Stars მასობაში გადავწყვიტე, რომ სკვიკი გავაძლიერო. ეს სიტუაცია ავუხსენი. და ხო, შოუდან ის მოვიდეთ. აბა რა, უცებ გადახვდი ესას ქვია. უცებ ვაკეთებ ამ ვიდეოს. ნუ არ ვაკეთებ, მაგრამ ვჭრი ის. დრო ძალიან დიდი ვიდეო გამოვა. ეს ის ასე მეგობრებო, ავიყვანეთ ხო თქვენ ლაიქზე. გიორგი მათ ამაგრად ამეხმარა სკვიკის აკაჩვაში და დიდ მადლობას ვუხდი აქედან. და ბოლო არ ვიცი კიდევ ცოტა გადამრჩა სადღაც. ბევრი აღარ დამრჩა რა დრო. 1 საათი სამოწურამდე, მაგრამ კიდევ გავაძლიერე ერთამდე ფულიც მაქვს. გაჯეტს ვიყიდი. ახლა ეს გაჯიტი ავიღოთ, ვიყიდოთ, ესეც ასე. ძალიან კარგი. იზი ფიზი რამას ქვისი, კარგი დავრედოთ, მაგრამ უცებ იქნება. ახლა აქ ისე შოუდაუნია მეგობრებო, ეს შუაზე იხევა, მაგრამ შეეძლო რომ მოკვდარიყავ, მაგრამ იღბალი გქონია, იმიტომ რომ სასროლი დაუმთავრდა და საბედნიეროდ მოვიგე. ანდახან რაღაცაში ბედი მქონია მე გაგირებულს. აქაც კიდე იგივე შოუდაუნი და ესეც კიდე მე მოვიგე. მოკლედ, რატო გამოვიდა ეგრეთი მოკლე ვიდეო? არა და გამოვიდა მეგობრებო, სულ 2 საათიანი და შევამოკლეთ, ძალიან მაგრე შევამოკლეთ. ხოლო მეგობრებო, რომ ის ახლებს ძალიან დიდი დარხი გამოიწერეთ ვიდეო, დალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი.